როგორია სურსათის უნებლობის პერსპექტივები საქართველოში? ამ თემაზე USAID-ისა და ჩეხეთის განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით კონფერენცია გამართა. Please tell us a little bit about future of. როგორი იქნება სურსათის უნებლობის მომავალი საქართველოში? Difficult question. მისეზი დღეს რატომაც შევიკრიბეთ? არის ის სირთულეები და პრობლემები, რაც არსებობს სურსათის უნებლობის კუთხით საქართველოში. ერთ-ერთი მათგანია პროდუქტის ექსპორტი ევროკავშირსა და სხვა ქვეყნებში. ხშირად წარმოებლები ვერ ერკვევია თუ რა მოთხოვნებია დასაცავი იმისთვის, რომ მათი პროდუქტი ევრობაზარზე მოხვდეს. აგრეთვე ამ წესების და რეგულაციების ადაპტირება მათთვის სირთულეს წარმოადგენს. კონფერენციაზე მხარეებმა სტრატეგიები განიხილეს ახლო მომავალში სურსათის უნებლობის მხარდასაჭერად. მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრა, სადაც მოხდა პრაქტიკულად შეჯამება იმ პროექტის, ანუ იმ ნაწილის, რაც ამ პერიოდში განხორციელდა ჩეხეთის სოფლის მეურნეობის კვლევის და ანალიზის ინსტიტუტის მიერ. ასევე ამ წლის განმავლობაში პროექტი პინი იყო ძალიან აქტიურად ჩართული მოსახლეობის ცნობიერების ამაღლების კუთხით და აქტიური სამუშაოები ჩატარდა იმ პირების ცნობიერების ამაღლების კუთხით, ვისაც შეეხება ან ეხება უკვე ის რეგულაციები და ის ცვლილებები, რაც ჩვენს კანონმდებლობაში უნდა აისახოს. არის პრიორიტეტები, რა თქმა უნდა, საქართველოში 98% მეურნეობის არის პრიორიტეტები და მათი დახმარების გარეშე და მათი ბაზრიდან გაძევები ეს პროექტი ზოგადად იყო საინფორმაციო პროექტი, რომელმაც ინფორმაცია მიაწოდა ზოგადად ამ კუთხით ფერმერებს და ყველა იმ დაინტერესებულ პირს, ვისაც საბოლოო ჯამში უნდა თავიანთი პროდუქცია მიიყვანოს ევროპულ სტანდარტებამდე და საბოლოო ჯამში გაყიდოს ევროპაში. მაგრამ აქავე მინდა ვთქვა, რომ არის რაღაც კატეგორია, ვერ ვიტყვი რომ უმრავლესობა, მაგრამ არის რაღაც კატეგორია ხალხის, რომელიც რთული, ზოგადად რთულად უყურებს ამ ყველაფერს და თulis რომ ეს ყველაფერი სტანდარტები არის რაღაც მათთვის დამატებითი პრობლემა და საბოლოო ჯამში მათ შეუძლიათ უფრო იაფასიანი ბაზარი ნახონ, მაგრამ ნაკლები სტანდარტების მოთხოვნა სადაც იქნება. მაგრამ რაც არის მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს ასეთი ხალხი არის მცირესობაში და ძირითადად ქართველი ფერმერები ხვდებიან, რომ მნიშვნელოვანია ამ სტანდარტების დაკმაყოფილება, რადგანაც მათ ამით შეუძლიათ გავიდნენ ევროპულ ბაზარზე და უფრო მეტი შემოსავალი ნახონ. კიდევ ერთხელ გამოიკვეთა ფიტოსანიტარული სტანდარტის მნიშვნელობა საქართველოში, ხარისხიანი აგროქიმიური საშუალებების გაყიდვა და ფერმერთა ინფორმირება. ევროკავშირთან მიახლოების პროგრამის ფარგლებში ერთ-ერთი რეგულაცია გვავალდებულებს, რომ ის ფერმერები, რომლებიც დაკავებულები არიან მცენარეული წარმოშობის პროდუქციის წარმოებით, დარეგისტრირდნენ სპეციალურ რეესტრში და ამის შექმნას თვითონ პროგრამა უკვე თითქმის მზად არის და გვეხმარება ამაში ჩეხური მხარე და ამ პროგრამაში დარეგისტრირებული ფერმერები, რა თქმა უნდა, ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად მოექცევიან იმ რეგულაციაში და ის განხორციელდება უკვე მათზე სახელმწიფო კონტროლი. კონტროლი განხორციელდება როგორც პესტიციდების გამოყენებაზე, ხარჯვის ნორმებთან დაკავშირებით, ასევე იმ რეგლამენტებთან დაკავშირებით, რაც არსებობს პესტიციდების და სასუქების სფეროში, ასევე მავნე ორგანიზმების კონტროლის კუთხით და ეს ღია იქნება, ასე ვთქვათ, ესეთი ფერმერები თელმისაწვდომი იქნება საზოგადოებისთვის, თუ ვინ არის დარეგისტრირებული იქ და თუ რა ტიპის ღონისძიებები არის განხორციელებული იმ ფერმერების ნაკვეთებში სახელმწიფოს მხრიდან. ესე იგი აუცილებელი არ არის, რომ აიზამან შეპეს შექმნა ან იმე წარმე იყოს, შეიძლება ფიზიკურმა პირმა, მაგრამ უნდა დარეგისტრირდეს ეს ადამიანი. კი, ანუ ეს უნდა დარეგისტრირდეს, როგორც ეს ხდება ევროპულ ქვეყნებში და ამისთვის არსებობს სპეციალური რეგულაცია ევროკავშირის და ამ რეგულაციის შესაბამისად მოხდება, რა თქმა უნდა, მოხდა უკვე ჩვენთან შესაბამისი საკანონმდებლო ნორმატიული აქტის მიღება და ამ კონკრეტული მთავრობის დადგენილების შესაბამისად უკვე მოხდება მათი რეგისტრაცია. ეს იქნება სავალდებულო. ეს იქნება სავალდებულო, რა თქმა უნდა, ფერმერებისთვის. Right.
also very glad. What do you think? How Georgian farmers are faithful to new regulations? Რამდენად გახსნილნი არიან ქართველი მწარმოებლები და ფერმერები? რამდენად მიესალმებიან ახალ რეგულაციებს, ინიციატივებს, რასაც პინი და USAID ახორციელებს? I have to say that during our project შაუბის პროცესი ფერმერებთან მეტად საინტერესო და პოზიტიურია. ჩვენ მათთან შეხვედრისას კონკრეტულად აუხსენით თუ რა არის საჭირო იმისათვის რომ პროდუქტის ექსპორტი შეძლო. ყველამ თითქმის ერთი პასუხი მოგცა. რომ მათ არ აქვს თავისი პროდუქციის საკვარისი მოცულობა, რომ ექსპორტზე გაიტანონ. ამგვარი პასუხი საკმაოდ მძლავრმა ფერმერებმა მოგცეს. მათ აქვს სურვილი, რომ მოთხოვნილ სტანდარტებს გაუტოლდნენ, მაგრამ ჯერჯერობით არ აქვს საკმარისი დოვლათი. აქ უკვე ჩვენი გასაკეთებელი ბევრია. უცხოური ორგანიზაციების დონორებისა და საქართველოს მთავრობის დახმარებით შესაძლებელი იქნება, რომ ამ ფერმერებმა მათი წარმოება გაზარდონ. ხარისხი აამაღლონ, უხვი დოვლათი შექმნან მიწოდების ჯაჭვის სტანდარტებთან შესაბამისად. მიწოდების ჯაჭვი გულისხმობს საჭირო რაოდენობის დროულად წარმოებას და დანიშნულების ადგილზე მიტანას. ფერმერებმა მეტი ყურადღება და ძალისხმევა უნდა მოახმარონ იმ საქმეს, რასაც აკეთებენ. ხარისხის კონტროლი, პროდუქციის რაოდენობრივი ზრდა, ლაბორატორიული შემოწმებები, ფიტოსანიტარული წესების დაცვა. ყველაფერი ეს ერთდროულად მოახდინო და თანაც მოკლე დროში ადვილი არ არის. მე მჯერა, რომ ეს რეფორმები დიდ გავლენას და ცვლილებას მოახდენს, რომლითაც ყველა დაინტერესებული მხარე ისარგებლებს ამ სფეროში. არამხოლოდ ფერმერები და მწარმოებლები, არამედ ყველა მოქალაქე ეზიარება ხარისხიანი პროდუქტის სიკეთეს. თუ 2019 წელსში დავუნდობთ, საქართველოში არ არსებობდა ისეთი თანამედროვე ლაბორატორია, სადაც შესაძლებელი იქნებოდა ჩატარებულიყო ენტომოლოგიური, ჰემატოლოგიური, ფიტოპათოლოგიური კვლევები. მაგალითად, დღეს არსებობს ქვეყანაში ესეთი თანამედროვე ლაბორატორია, რომელსაც ლაბორატორია ძალიან ძვირადღირებული სიამოვნება და წარმატებული ფინანსური ძიებია. ამიტომ სწორედ ეს არის აი მაგალითი სისტემის დამრეფობის ფაქტი, რომ უნდა მოხდეს პრევენციის პრინციპი და უნდა მარტო პირველად წარმოქმნა საბოლოო პროდუქტის ბაზაზე განაცხადება მარკის ისეთის სისტემის დამრეფობის ძალები, რომ გარანტირებულია პირველი უნდა იყოს ის უკვე, როდესაც ჩვენ მოგვიყვარებს მიმართულება. დასასრულს კითხვა-პასუხის რეჟიმი გაიმართა. ხომარჯობია დავუმატეთ, რომ ევროკავშირში რეგისტრირებული პრეპარატები პირდაპირ გამოსცემს რეგისტრაცია საქართველოში, დამატებითი რეგისტრაციის გარეშე. ამი გადაწყვეტილია, რომ ნებისმიერ ამფიბატების გასაკეთებელი პროგრამის შესაძლებლობა ვაზიარებდა სიმართლეს ბარში შემდეგ. მიდის პირდაპირ მოსაც მილიონობით არ დახარული პრობლემა გამოწვევა არის აღსანიშნავი თემა. და ჩვენ გვაქვს პროგრამა, მაგრამ 50 წლის ძალაზე მე გრანტს არ ვაფინანსებ. რა ვაფინანსებ? აი, იმას პრობლემები არის, როდესაც ну, ალბათ დროულად არ უნდა იმუშაოს ყველა მეთოდოლოგია. ტულები და პრობლემები ბევრი იქნება ამ გზაზე. თუმცა ისეთი ორგანიზაციების მხარდაჭერით, როგორიცაა ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია PINI, USAID და ყველა ის, ვინც ჩართულია ამგვარი ინიციატივების გატარებასა და სწავლებაში, ვიმედოვნებ საქართველოს 21 საუკუნე საიმედო ხელში იქნება. ჩვენ საუკეთესოს ვეცდებით, რომ წვლილი შევიტანოთ უკეთეს მომავალში.